ალბათ ყველას გვინახავს, ხო, ის ფილმები, სადაც მთავარი გმირი ერთ ჯადოსნურ აბს დალევს და ბამ, უცებ გენიოსი ხდება. აი ეს limitless, ანუ შეუზღუდავი შესაძლებლობების იდეა ძალიან მაცდური არა? მაგრამ მოდით ჩაუღრმავდეთ და ვნახოთ, რა დგას ამის უკან რეალურად, მეცნიერულად. და აი მივედით მთავარ კითხვამდე. მართლა არსებობს რამე NZT-48-ს მსგავსი აბი, რომელიც ერთი ხელის მოსმით ჩვენი ტვინის სრულ პოტენციალს გაგვიხსნის? მოდი პირდაპირ კეტყვით. მოკლე პასუხია არა. მაგრამ არ იჩქაროთ, სრული სურათი ბევრად უფრო საინტერესო და იმედისმომცემია, ვიდრე უბრალოდ არა. ხო გაგიგიათ ის მითი, რომ ტვინის მხოლოდ 10%-ს ვიყენებთ. ხო და ეგ სრული სისულელეა. სინამდვილეში ჩვენ ტვინის თითქმის ყველა ნაწილს ვიყენებთ, უბრალოდ სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ამოცანისთვის. ასე რომ ჩვენი მიზანი კი არ არის რაღაც გამოუყენებელი ნაწილების ჩართვა, არამედ იმის ოპტიმიზაცია, რაც უკვე გვაქვს. ანუ, როგორ ვაიძულოთ ჩვენი ტვინი, რომ იმუშაოს უფრო სწრაფად, უფრო ეფექტურად და უფრო სუფთად. კარგი, მოდით ვნახოთ რა გველისწინ. ჯერ გავარკვევთ რა არის მითი და რა რეალობა. შემდეგ კი წარმოიდგინეთ თქვენი ტვინი როგორც სუპერკომპიუტერი. ჩვენ ეტაპობრივად გავივლით მის upgrades. ჯერ განვაახლებთ hardware-ს, ანუ მის ფიზიკურ ნაწილს, მერე დავაყენებთ სპეციალურ software-ს ლაზერული ფოკუსისთვის დამეხსიერებისთვის და ბოლოს მივალთ ყველაზე მთავართან, ოპერაციულ სისტემასთან, რომელიც ამ ყველაფერს ამუშავებს. დავიწყოთ ყველაზე მთავარით, hardware-ით. სანამ რაიმე მაგარ პროგრამას დააყენებ კომპიუტერზე, ჯერ ხომ უნდა დარწმუნდე, რომ თავად კომპიუტერი გამართულად მუშაობს. ზუსტად იგივე პრინციპია ჩვენს ტვინზეც. სანამ software-ზე გადავალთ, ჯერ ჩვენი ბიოლოგიური მანქანა უნდა მოვიყვანოთ იდეალურ ფორმაში. ეს ის ფუნდამენტია, რომლის გარეშეც ყველაფერი დანარჩენი უბრალოდ ჩამოინგრევა. უდეს მეკონიათ ისეთი შეგრძნება, ტვინის ნისლი რომ ხვია. აი, როცა თითქოს ნელა აზროვნებს, სიტყვებს ვერ პოვულობ, ხშირად ამის მიზეზი უჯრედულ დონეზე დაგროვილი ნაგავია. და აი აქ შემოდის სცენაზე ავტოფაგია. ეს მარკივად რომ თქვათ, თქვენი სხეულის შიდა დასუფთავების სამსახურია. ის ჭამს დაზიანებულ უჯრედებს და ასუფთავებს სისტემას. მისი გააქტიურება მაგალითად პერიოდული შიმშილით პირდაპირ გზა ნერვული გზების გასაწმენდად და აზროვნების სიცხადის დასაბრუნებლად. ახლა კი მოემზადეთ, შეიძლება გაგიკვირდეთ. თქვენი ტვინის ჯანმრთელობა იწყება თქვენს ნაწლავებში. დიახ, სწორად გაიგეთ. ხშირად ნაწლავებს მეორე ტვინსაც კი უწოდებენ. იცით, რომ თქვენი ბედნიერების ჰორმონის, სეროტონინის უდიდესი ნაწილი სწორედ აქ გამომუშავდება? ანუ, თუ თქვენი მიკრობიომი, ანუ ნაწლავის ბაქტერიები არ არის წესრიგში, თქვენი განწყობა და გონებრივი სიცხადეც ვერ იქნება პიკზე. ესაა და ეს. კარგი, მას როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი hardware-ი პრაქტიკულად? აი სამი ფუნდამენტური დანამატი. ომეგა-3, ეს არის მარტივად რომ თქვათ ზეჩი ჩვენი ტვინის მექანიზმისთვის, საშენი მასალა, რომელიც სიგნალებს აჩქარებს. მაგნიუმის L-თრეონატი. აი ეს ფორმაა განსაკუთრებული, რადგან ის პირდაპირ ტვინში აღწევს და ჩვენს ტვინს უფრო პლასტიურს ხდის. ანუ ეხმარება, რომ ახალი ინფორმაცია უკეთ ისწავლოს. პრობიოტიკებზე კი უკვე ვისაუბრეთ. ეს არის ინვესტიცია ჩვენს მეორე ტვინში. ანუ ნაწლავებში. კარგი, hardware-ი გავმართეთ, ფუნდამენტი მყარია. ახლა დროა დავაყენოთ სპეციალური პროგრამები, ანუ software-ი, რომელიც კონკრეტულ ამოცანებში დაგვეხმარება. და მოდი დავიწყოთ იმით, რაც ალბათ ყველაზე მეტად გვაკლია ხოლმე. ლაზერული ფოკუსით. ალბათ ყველაზე ცნობილი და კარგად გამოცდილი software-ის კომბინაცია ფოკუსისთვის არის ეს ორი. კოფეინი, ყველამ ვიცით რა შრება, გვაფხიზლებს, ენერგიას გვაძლევს, მაგრამ ხშირად თან მოაქვს ნერვიულობა და შფოთვა. აი, L-თეანინი კი, რომელიც მწვანე ჩაიშია, არის მისი იდეალური პარტნიორი. ის ამშვიდებს ნერვულ სისტემას, აქრობს კოფეინის ცუდ ეფექტებს და ხელს უწყობს მშვიდ, მაგრამ ძალიან ფოკუსირებულ მდგომარეობას. ხო და როცა ეს ორი ერთად მუშაობს, რას ვიღებთ? ვიღებთ კოფეინის მთელ ენერგიას და სიფხიზლეს, მაგრამ ყოველგვარი შფოთვის და გულის აჩქარების გარეშე. ეს არის სუფთა კრისტალური ფოკუსი, რომელიც საათობით გრძელდება. კარგი. ფოკუსის software-ი დავაყენეთ. მაგრამ ეს ხომ ყველაფერი არაა? ჩვენი კომპიუტერისთვის სხვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი განახლებებიც არსებობს. მოდი ახლა ვნახოთ, რა დაგვეხმარება მეხსიერების გაუმჯობესებაში და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია სტრესთან გამკლავებაში. ლომის ფაფარი, ეს საოცარი სოკო, არის ნამდვილი სასუქი ტვინისთვის.
ის რასაკეთებს იცით, ასტიმულირებს ნივთიერებას, რომელიც ტვინს ეხმარება, რომ ახალი ნეირონული კავშირები გააბას. ანუ, ის პირდაპირი მნიშვნელობით ეხმარება ტვინს, რომ გაიზარდოს და განვითარდეს. ეს კი გრძელვადიან პერსპექტივაში პირდაპირ აისახება მეხსიერების გაუმჯობესებაზე, როგორც ახალი ინფორმაციის დამახსოვრებაზე, ისე ძველის გახსენებაზე. თუ ტვინი მანქანაა, მაშინ აცეტილქოლინი არის მისი უმაღლესი ოქტანობის ბენზინი, განსაკუთრებით სწავლისა და კონცენტრაციისთვის. ალფა GPC კი, მარტივად რომ თქვათ, არის ამ ბენზინის საუკეთესო ხარისხის წყარო. ის აწვდის ტვინს იმ ნედლეულს, რაც სჭირდება, რომ ეს საწვავი გამოიმუშაოს. ანუ, როცა დიდი გონებრივი დატვირთვა გელით, ეს დაგეხმარებათ, რომ საწვავი არ გამოგელიოთ შუა გზაზე. მაღალი პროდუქტიულობა და სტრესი ხშირად ხელჩაკიდებულები დადიან, ხო? აი, როდიოლაროზი არის თქვენი შიდა თერმოსტატი სტრესისთვის. ის ადაპტოგენია, რაც იმას ნიშნავს, რომ სხეულს ეხმარება სტრესთან ადაპტირებაში, როცა საჭიროა ამშვიდებს, როცა საჭიროა ენერგიას გაძლევს. ის აბალანსებს სტრესის ჰორმონ კორტიზოლს და გიცავთ იმ საშინელი შეგრძნებისგან, რასაც გადაწვა ქვია. ანუ გეხმარებათ, რომ მარათონი ირბინოთ და არა სპრინტი. კარგი, ჰარდვერი გვაქვს, სოფტვერიც დავაყენეთ. მაგრამ ნებისმიერმა, ვინც კომპიუტერთან მუშაობს, იცის, რომ არც ერთი მათგანი არაფერია გამართული ოპერაციული სისტემის გარეშე. Windows, MacOS, აი ეს არის ის ბაზა, რომელიც ყველაფერს ერთად კრავს და ამუშავებს. და ახლა მივადექით ჩვენი ტვინის ოპერაციულ სისტემას. დამიჯერეთ, ეს ყველაზე მძლავრი ნაწილია. და რა არის ეს ყველაზე მძლავრი ნოოტროპი? რაღაც ეგზოტიკური მცენარე? საიდუმლო ფორმულა? არა. ეს არის ძილი. დიახ, უბრალოდ ხარისხიანი ძილი. ეს ისეთი რამეა, რასაც ვერანაირი აბი ვერ ჩაანაცვლებს. ხარისხიანი ძილის გარეშე ყველა ის ჰარდვერი და სოფტვერი, რაზეც ვისაუბრეთ, უბრალოდ სრული პოტენციალით ვერასდროს იმუშავებს. და ჩვენი ოპერაციული სისტემა სამი ძირითადი ჩვევისგან შედგება. პირველი, რა თქმა უნდა, ძილი. ღრმა ძილის ფაზაში თქვენი ტვინი ფაქტობრივად რეცხავს თავს, ტოქსინებს გამოდევნის, REM ძილის დროს კი ნასწაულს იმყარებს. მეორე, ღრმა მუშაობა. ანუ როცა მუშაობთ ყურადღების გაფანტვის გარეშე. ეს ავარჯიშებს თქვენს ფოკუსს როგორც კუნთს. და მესამე, ინტენსიური ვარჯიში. ვარჯიში ტვინში სისხლის მიმოქცევას აძლიერებს და მის მერე რამდენიმე საათი არის ნამდვილი ოქროს დრო სწავლისთვის. ტვინი ღრუბელივით ისრუტავს ყველაფერს. დაიმახსოვრეთ ეს ჯადოსნური რიცხვი, 90. 90 წუთი. სცადეთ იმუშაოთ 90 წუთი ოველგვარი შეფერხების გარეშე. არანაირი ტელეფონი, არანაირი სოციალური ქსელი. ეს არის ის ოპტიმალური დრო, რაც ტვინს სჭირდება, რომ სრულად ჩაერთოს საქმეში და მიაღწიოს იმას, რასაც დინების მდგომარეობას, ანუ flow states ეძახიან. ეს არის ვარჯიში, რომელიც თქვენს პროდუქტიულობას კოსმოსურ სიმაღლეზე აიყვანს. ასე რომ, საბოლოო ჯამში რას ვხედავთ? იმას, რომ ტვინის გადახვა არ არის ერთი ჯადოსნური აბი, ან ერთი მარტივი ჰაკი. ეს არის ერთიანი მთლიანი სისტემა. წარმოიდგინეთ, როგორც სკამი სამი ფეხით: ჰარდვერი, სოფტვერი და ოპერაციული სისტემა. ერთ-ერთი თუ მოაკლდა, მთელი კონსტრუქცია იშლება. რეალური ხანგრძლივი შედეგი მოდის მაშინ, როცა ამ სამივე კომპონენტზე ერთად ზრუნავ. და ბოლოს, მინდა ერთი კითხვით დაგტოვოთ. ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ, რა არის ის ერთი პირველი ნაბიჯი, რომელსაც დღესვე გადადგამთ თქვენი ტვინის ოპტიმიზაციისთვის? იქნებ ეს 15 წუთით ადრე დაძინება? იქნებ ყავასთან ერთად L-თიანინის დამატება? თუ 90 წუთიანი სამუშაო სესიის დაგეგმა? დაფიქრდით, რომელი ერთი პატარა ცვლილებით დაიწყებთ ამ დიდ გზას.